დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ძალიან საინტერესო თემით უნდა მოვხიბლოთ ჩვენი მაყურებელი. ჩვენი ჯონი გაგვიზიარებს თავის რჩევებს როგორც ყოველთვის. ძალიან გემრიელი კერძები მოვამზადეთ, მაგრამ ეს დაგემოვნებაც მთელი ხელოვნებაა, ხო? როგორ უნდა მოხდეს, როცა ხარ ბევრ ადამიანთან ერთად, შეიძლება იცნობდე იმ კულტურას, საიდანაც მიირთმევ, კერძ შეიძლება საერთოდ არ იცნობდე. ჯონი მოგზაურობს მთელი მსოფლიოს გარშემო, რის გამოც ხშირად ძალიან შურს მისი შესაბამისად მასე კარგად არავინ არ ვიცით, როგორია სხვადასხვა ქვეყანაში ეს კულტურა კერძების მირთმევის, ხო? კი, ძალიან საინტერესო არის უცხოელების რეაგირება ქართული ღვინო, ქართული საჩმელი და კერძები, სუპრა, საერთოდ როგორც რიტუალი. ძალიან საინტერესო არის საზღვარგარეთი სტილობები ქართული რესტორანის გახსნა და რომელი სამზარეულობის შეგვიძლია შევადარეთ, მაგალითად ქართულს. მე ფიქრობ, ჩემი გამოცდილება სპარსულ სამზარეულო ძალიან გავს. აი, ბევრი რაღაცები ბუნებრივი არის. ეხლა სლების მანძილზე იქო ცლა ვაჭრობით, ომიანობით, იქო დიდი კულტურის ცლა ირანთან. შემიძლია იქო რომ ბერძნულიც ძალიან გავს. ერთი და მეორე ცაქტი გივი პრინციპი, როგორ უნდა გაშალოთ სუპრა, როგორც ქართველები, ჩვენ არა გვაქვს სესი, რომ აი როგორც რუსებს, რომ პირველი, მეორე, მესამე. ჩვენ გვაქვს ბევრი, ეს ამით ჩემი აზრით, აი კულინარულად შეიძლება თქვა, რომ უფრო ესეთი აი ბერძნული, სპარსული, ლებანური, ასურული სტილი სამზარეული არის. სვათაშორის შორიული ამოსელეთ ქვეყნები, ინდუეთი მაგალითად, ვერ ეცოდეს ვერ დაჯდებიან და ვერ ჩამენ მარტო სალად ან მარტო სუპს. არის ბევრი პატარა თეფშები, სადაც როგორც ჩვენთან შეიძლება გაცურული მაცონი იყოს, თხემალი იყოს, რაღაცა თევზი შემსვარი იყოს, სვადით შემოვიდეს პომიდორი სალად, რაღაცები ცივი, რაღაცები ცხელი, რაღაცები მწარი, რაღაცები მჟავი. ჰოდა ეს ტაიგული გემონებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მაგალითად არ მომინდებოდეს რომ ქართული კულინარის მომავალში გადავიდეს ამ ევროპული ცხობით, რომ იქოს პირველი, მეორე, მესამე. ამიტომ ფიქრობ, რომ ეს კონტრასტ, რომ შენ თვითონ ხარ თანაშემხმელი ამ საჩმელის გაკეთება, აი ტყემალი გენა თუ აჯიკა გენა, ვაჟეს დაამატებ თუ არა, თუ ნივრიან სკალს, აი ეს არის ფანტასტიური მდიდარი პალეტი. და ძალიან საინტერესო არის ჩვენ გვახასიათებს შირა, რომ ან ღვინოზე საუბრობთ, ან საჩმელზე, ან ერთი კონკრეტული ღვინო, როგორ უქთაბე ერთ კონკრეტულ კერძს. მაგრამ გაგახსენეთ, რომ უფრო ტრადიციული ქართული სუპრა არის ერთი სახეობი ღვინო და ბევრი სხვადასხვა კერძები. ანუ მე როცა სიგნალში ჰოქვის რემლების რესტორანი ვაპირებდი გახსნა, ერთი ცნობილი ფრანგი იყო ჩამოსული, ერიკ ნაირო, რომელიც შვიდი რესტორანი ფლობს ლონდონში და ძალიან ცნობილი არის მისი რესტორანები, რომ საუკეთესო მიდგომა აქვს ღვინო და საჩმელი. ხოდა მე დიდი ემედი მაქვს, რომ მაქურებელები არ ეწყინებიან, მაგრამ მე უთხარი ჩემ ფრანგი სტუმარს, რომ მიუხედავად უზარმაზე დიდი სიყვარული საქართველოს და ქართველებს მიმართ, ცოტა პრიმიტიური არის ეს როლი, რომელი ღვინოს უქდება რომელი საჩმელი. მოაქ ერთი შტოპი და ზედ მიაქოლობ ერთი 15-20 სხვადასხვა კერძები და არ არის საშუალო, რომ სხვადასხვა ღვინოობა სხვადასხვა კერძებთან ერთად რომ არჩი. ხოდა ერეკმა თქვა, და ქთოვე დახმარება მე უთარი, მე მინდა ცოტა ესეთი უფრო დახვეწილი რესტორანი რო გავაკეთებ, სადაც აი ქართული ღვინო თვითონ იკუტნის მეტი პატისმლობა და მეტი სური მიდგომა. ხოდა ერეკმა შეხედა და თქვა, რომ მაშინო ჯერ ვიმოგზრობთ, მე პირველად ვარ საქართველოში, ნახოთ ქართველები ყოველდღიურად როგორ ჩამენ და როგორ სვავენ და მე აი ბოლოს გეტყვი ჩემი აზრი. ეგრე ვიკავიდე მერეჩიც, ლეჩხუმშიც, რაჩაში, კახეთში, ყველგან და ბოლოს ვიკავით ტრაპეზაზე ალავერდის მონასტერში და ველნებოდი მეუფეს, რომ ძალიან ესეთი სერიოზული დეგუსტატორი არის და ჯობია, რომ სხვადასხვა ღვინოები მოვიტანო. ტრაპეზაზე იყო ერთი რკაცათელი.
Hold up, მეუფე მთქონ არ ამგონიო იქოს ეს რკაცთელიო და მეუთარი მეუფე ჰიხვიც არის მსვანი გაქვთ ვარდისფერი რკაცთელი კაჰორი მსივანა ჰოდა ეს კაცი ჩამოვიდა ამ სხვადასხვა გვინოების გასასენჯეთ ჩანსი არ გაუშვით ხელი ხო ჰოდა მეუფე მთქონ არ ო ტრაპეზესთან იქნება მარტო ხოდა ნუ ფიქრობდი კარგი ეგრე იქოს მაგარ ეწყობა ჰა ძალიან ბევრი როგორც აი ახასიათებს კაი ტრაპეზე იქო 15-16 სხვადასხვა ბოსტონური თევზიული ციკო სოკო ციკო დაბსართულიანი ხოდა რაღაც მომენტში ერეკ მოვიდა ჩემთან და თქვა რომ ჯონ მე არ ვიცი ზუსტად რა საფერებს შენ ახალ რესტორანში მაგრამ შენ თუ ეს მრავალფერიანობა და დიდი დიაპაზონი რას ეს ქვიეს ქართული სუპრა ეცადით რომ ვიცრო აზროვნება პრანგული მოდელში ჩასვით მაშინ მე შენი მეგობარიც არ ვიქნები არ დაგეხმარები შენი ღვინოს იმპორტს არ გავაკეთებ ინგლისში ხოდა თქვა რომ რით არის განსხვავებული რომ როცა ერთი ღვინო გაქვთ ბევრი სხვადასხვა კერძები ეს ჰანძლივი მასერაცი ანუ ქაჰური სტილის ღვინო აქვს ესეთი უნიკალური თვისებები. ესეთი გამაგრილებული და კაიმჟავიანობა აქვს, რომ თევზს და სალადს შეიძლება მოუხდეს, მაგრამ ჰერხემალი და სტრუქტურა აქვს ესეთი, რომ სვადიც უკდება. არც ერთი ტიპიკური თეთრი ან სითელი თეთრი იქნებოდა ზედმეტად სუსტი სვადისთვის და სითელი იქნებოდა უფრო ძლიერი და ზედმეტი ღონი, მაგალითად, თევზიულისთვის. და ესე სოდებული კარვისფერი ღვინო ან ესე დათობული ტრადიციული კახური სტილ ძალიან უკდება და ერეკ მერი დაამატა ერთი რამე თქვა რომ როცა ერთი ღვინო გაქვთ ბევრი სხვადასხვა კერძები ყველა კერძი შედის ერთ-ერთობაში ამ ღვინოს სოთ-სოთა სვანერ ანუ ამ გაცრული მაცონი სხვა რაღაც მომენტში ხდები აი თევსთან სხვა და ბოლოს აი რო ჩამდ ამდენი სხვადასხვა კერძები და ჰანძლივი სუპრა შენ უკვე ამ ღვინო თავიდან ბოლომდე გაიცანე რაც არასოდეს არ აქვს ჩანს როცა ერთი ჩიკა მარგალიტად მიიღებთ ერთი კერძსან ანუ სწორი გადაწყვეტილება იყო თავიდან რომ ერთი სიგნალში მაგალითად ესე ვაკეთებ და დეგუსტაცია სალკი გვაქვს მე უსურებ რომ არჩი რომელი ღვინოც გინდა და მე ბევრი სხვადასხვა კერძები მოდის კალაქში აი რაც ჩვენ სადეთ აზერბაიჯანში მაგალითად 150 სხვადასხვა სახეობა ღვინო მაგ შორის ბევრი პრანგული იტალიური ესპანური რომელიც ევოლუცია ამ ღვინის ჩამოქალები როგორც სტილისტიკა სხვა კერძები თან სვა ჩამისესთან და მანეთს ფიქრობ რომ ჯობია რომ ბევრი სხვადასხვა კერძები გასინჯოს მაგრამ ჩვენ ქონდა სტილებები როცა tasting menu gawakete margarita arti swadaswa kerzi arti swadaswa ruino obtan ertad meat method esaris nishlani tu ara kartu ruino remotes naklobad quad universal uriaris ratsu pro specific uriaris aramati ratcheza bu pro tkhiler unavikavit rogor miudget magam es idea zogarat sakartveloshi ro bevri misakolobelebi arin ert bashad es tu davikarget mashin treni ai erenuli sakhe kulinariets davikarget rats gangwan swaveps swepis khano salsakha ეს არის მართლაც განმსხვავებელი თქვა სხვა კულტურების ერთი წკირი შემეცე თქვა რომ ბევრი უცხოელები თეთრი შურით აი თვითონ ზარულები უყურებენ აკორების რომ ჯერჯერობი კიდი არის ქავშირი ბაზარი და ჰალკთან ანუ ჰალკს იციან რომ ასიმეტრიული პომიდორი რომელიც აი ნამდვილი პომიდორი სახე და სუნი აქვს მეტი გემოვეკნება ვიდრე თქვა პლასმასის პომიდორი შემოსული თურქეთიდან ჰალკ იციან რომ სვანელი რომელიც აი გაშლილი არის და დიდი და ლამაზი არის ქიმიური სასუქები სავსე არის და ჯობია ესეთი პატრა ანუ არჩევანი თვითონ ბაზარზე მაინც აკმო დიდარი გვაქვს ჩვენ ადგილობრივი ნატურალური პროდუქტები რომელიც ეს უნდა კიდი და კიდი უფრო დაძლიერდეს თორე შემოსული პროდუქტით ლობიო არის თუ ბულგარული სიცაქა ჩვენ აი ნამდვილი ქართული აკორდები და გემონაბა არ გვექნება აკორი მიცეთ სვანერი არის მზე სვანერი არის და ზალიმ ნიშნელოვანი არის კენაც პომიდორი რო დარგეთ რო მოძებნოთ ეს აი დიდი ბებიის დროინდელი თესლები რომელიც აი სუპტა და ნატურალური ქართული პომიდორი არის კენაც ხალიორი მარტო ჩენთან ვენახში კრეპება ერთი 20-25 სხვადასხვა სახეობა ხალი და ბევრი კულტურები ერები
მით მეტად ევროპაში და ჩილოთ ამერიკაში მოხდა ცვეთა. აი რაც უფრო კალაკებში გადავიდნენ ყველა სასურბლად სოფელში არავინ არ არის. ადამიანები არც იციან როგორ უნდა ზდით ბოსტონოს ან სხოველს. ეს არის ერთი პრობლემა და მეორე ეშინია რომ თვითონ ბუნებაში რამე დაკრეფონ იმდენად რომ მოცვითილი არის ეს სოდა. ჩვენთან არის ბოლოკო ხალი მაგალითად დანდური არის, ჩინჩარი არის, ანძილები არის სხვადასხვა, გარეული სათესური და გონიერ გლექს არ არის მოცვითილი და კიდე აქსოს რა შეიძლება დაკრეფოს და რა არა. თვითონ სუფრაზე მოქცევის წესები. ესეც რაღაცა ჩვენ მგონია რომ განსაკუთრებული გვაქვს სხვა კულტურებიდან განსხვავებული, ხო? კი. ძალიან. რაღაცა ბევრ ამეს ვიცავთ, იერარქიასაც თითქოს და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ასე იყო, აი ახლა არ ვიცი. კი, აი აქ ორი განსაკუთრებული მაქს, როცა თამადა არის გონიერი, როცა მომღერლები მარტლა კარგად მღერიან. როცა თამადა არგად აი როგორ წაიყვან სუპრა რო არ შეწუხდეს არავინ ზედმეტი ამოცანე თამადა ჩემი აზრით არის რომ დიალოგი მოხდეს სუპრის ევროპს შორის ანუ ეს ნიშნავს რომ თვითონ კი არ უნდა ვსუილაპოთ უნდა შექმნეს ესეთი თემები უნდა გაისროლოს რომ ხალხმა თვითონ მომდება ამაზე საუბარი და როცა სუპრა სარმათებულად ჩატარებულია შეიძლება სუპრის შემდეგ ძალიან ბევრი ახალი სიახლები შენთვის შეიძინა გამდიდრებული ხარ არაჰოლოდ საჩმელი და ღვინით არამედ ახალი ფილოსოფიით სოდნით გრძნობებით რა თქმა უნდა მაგრამ ყველანი ალბათ ვიკავით ბევრი on courtilshi on dagzalshi rota vigatsai tirantulat quiris mikrofonshi da adiki ekla chajiki adiki dekla chajiki da masan mosabirzebelia adres khol erti suruli gechndeba ro atke da datomos tritanai soplebshi magalitan suprisesit tu kurab kiri gastronomiuli tozazrit magalitan guriashi tu hart sadnem tashi შეიძლება 25 სხვადასხვა კერძები არ მოვაქვს, შეიძლება 10, 12, მაგრამ ესე არის არჩეული რომ ერთმანეთში აი ძალიან ჰარმონიული და დაბალანსებული. ხო, ერთმანეთს. ფიქრობ რომ თბილისში ცოტა დაგვიკარგა ეს ამიტომ ყველა კულტური კულტიდან ხალხი არის აქ შეკრილი და სუპრეზე შეიძლება კუბდარი იყოს, ლობიანი იყოს, ჰაჩაპური იყოს, ჩიშტარი იყოს, მჩადი იყოს და ყველაფერი აი ბაჟა, საცივი, ანუ გამოდის ბევრი გემოები რომელიც ამიორებენ ერთი დეგევი მიახლოდებით. შეიძლება ნაკლებად იყოს ჰაიროვანი და უფრო დამზიმებული ან დათვირთული და როცა სუპრო ყოველ შემთხვევაში კენაც მესხეთში ავიღეთ, კენაც აჩარაში, როცა მთაში ხარ სოთო პრო შორიულ ადგილები ხალხმა თვითონ ეს ბუნებრივი ჰარმონია რა კომპონენტი რამდენი ჰორცი როგორი ყველი ჰაჩაპური საჩირო არის თუ არა და რომ ერთმანეთს უფრო შეფსებული იყოს რა ჩვენ საინტერესოა აი საქართველოს რო გავცდეთ თუნდაც ევროპაში თუნდაც ამერიკაში აი სუფრასთან მოქცევის წესები რამდენად დაცული არის და ცხადია განსხვავდება საქართველოსგან და აი თუ შეგიძლია ნუ შენზე კარგად ეს არავინ არის ხო და ანუ თუ რა დღემდე სწორედ ასე მე მგონი შენ შეკითხვა შემორჩენილი აი ეს წესები რომელიც თქვა შორეულ წარსულში მოქმედებდა მე შემეძლეთ თქვა რომ საქართველოს სუპრის რიტუალი რომელიც კრავს პოეზიის სიმღერა ღვინო საჩმელი ცეკვა საგრედელო ყველაფერი ერთად მასეთი სრულ შენახული სუპრისესი ზირძველი მე არ მინახია სხვა ქვეყანაში ეს ნამდვილად არის ძალიან უნიკალური უბრალოდ როგორც მასპენძლები უნდა გვახსენდეს რომ სამი სუპრე დღეში შეიძლება ძალიან მოსაბირზებელი იყოს აი ჩვენ მარგალიტა თურებს როცა ვაკეთებ სტილობ დრო აი ერთი ხვირის მანძილზე ორი იყოს ესეთი აი დათვირთული სუპრები დანარჩენები სტილობ რო გავასუბუხოთ ხო და საერთაშორისო საგრდელო არ არის მაგრამ ესეთი ძალიან კაცირი რო თამადა არის და ეხლა ყველანი უნდა ვილაპარაკოს კვარუზე ეხლა მშობლებზე ეხლა ამაზე ეს ყოველდღე ძალიან რთულია მითმეტ თუ ხალხი მიჩული არ არიან ქართველები არ სვავენ თუ არ ჩამენ ანუ ღვინო არის საჩმელთან ერთად და პირიქითაც ვამგვარი საფრანგეთში მაგალითად ჩვენ მივდიოდი
მივდივართ ჰოლმე ქოვლცელი, აი ქართული მეღვინებთან ერთად. და უკვირთ, ამიტომ პრანგები უკვართ, ერთი 2-3 საათი ჯერ მარტო სვავენ, მერი დაჯდები და პატარა რაღაცა შეჩამე. ოდა ერთი ჩენი კოლორიტული მეღვინი არის გაიო სუპრომაძე, ემერეთიდან, ქავდა და არის ესეთი მაღალი ემერელი, კაცი ბაგდადიდან და ну парижში ჩავფრინდით და პირაპირ აეროპორტიდან მივდივართ ერთი დეგუსტაცია მეორე დეგუსტაცია და მივდივართ რესტორანში სადაც უნდა იყოს ვახშამი ხო და ჩვენი მასპენზელი იქსნის მაგნუმები დიდი ესეთი ნატურალური ღვინოები სხვადასხვა ქვეყნების და ნა ერთი დიდ ბოთლები არის 9 ლიტრი ნახევარიდან 3 ლიტრამდე და ერთი დავლეთ მეორე მესამე მეოთხე და ამ გაიუსი ამბავს რა დიდარი ქვეკანაში ვარ და პური მაინც მოგვიტანა. შია, შია. ხოდა არავინ ყურადღება არ აძლევდი, მე რაღაც ინტერვიუს ვაძლევდი, აი თეორი ჩენი იმპორტერი სვასტა. კაცმა გადაწყვეტა რომ თვითონ უშველოს თავის შე სამზარულოში. ხოდა პურს იღებს და დანა. ხოდა უცხოდ ესეთი პატარა მზარული მოპრუნდები, უცხველი არის მან. არ ლაპარაკობს არის პრანგულად არც ინგლისურ და დიდი დანა აქვს ხელში. შეიძლება ცოტა. ეს არის ერთ-ერთი, აი შეიძლება თქვა რომ კულტურა მართლა სხვადასხვა არის, მაგრამ კი განსხვავებენ. ჩვენ როგორც შლით და ბევრი კერძა ბი ერთად რო არის და ერთი კარვისფერი ღვინო შეიძლება აი კლიენტი საგამოთ მიკოლებული იყოს ეს ძალიან დევს დიდი სიბზნე ამაში მე ადრე ეს არ მეგონა მეგონა რომ უბრალოდ არავის არ იფიქრა ამაზე და თურმე აი ჩადებული არის შეგვიძლია ვთქვათ რომ ჩვენი ქართული სუფრა მაინც არის გამორჩეული და ესეთი ультра ઓલ ინკლუზივ არის იმიტომ რომ ყველა კომპონენტს მოიმართავს ის შესაძყვისი ხო ასე რომ ჯონს დიდი მადლობა საინტერესო საუბრო ისუს და რჩევებისთვის იმედია თქვენც მაყურებელო დარწმუნდით ამაში რომ განსაკუთრებულია ჩვენი ქართული სუფრა და რაც მთავარია ანუ არ არის აუცილებელი და გადამწყვეტი რაოდენობა მიუხედავად იმისა რომ თქვენ რო ძალიან კარგია ეს მრავალფეროვნება ხშირად რაოდენობაზე კეთდება აქცენტი რომ შეხვალ რო გაგახაროს იმენა მაგრამ ამ დროს გაცვლილი უნდა იყოს რანის გვერდით ხო რო არ გაიმეოროს კეთა ხარ დიდი პრიორიტეტი რამდენი ნატურალურად სიზონური და ადგილობრივად არის აი ჯობია მაგალითად ნიკუისოკო ემერეთ სექტემბერის თვეს ჩამა ვიდრე ციტელი თევზი ნორვეგიიდან ჩემი აზრით რა მართალია მოდი ახლა შევისვენოთ სულ ცოტა ხნით რეკლამის შემდეგ სწავლის მწურველებს უნდა მოხმოთ ტელევიზიაზე ზუსტად რომ ძალიან საინტერესო შემოთავაზება აქვს ჩვენ სტუმრებს თქვენთვის ასე რომ დაგვალოდეთ